Батумис археологиური музеუმის реабилитация დასრულდა. Განხორციელებული სამუშაოების შემდეგ музеუმმა პირველი დამთვალიერებელი დღეს უკვე მიიღო. Საზოგადოებას პირველად მიეცა საშუალება ის ექსპონატები დაეთვალიერებინა, რომლებიც დღემდე არასოდეს ყოფილა გამოფენილი. Мат შორის ეგრეთ წოდებული გონიოს განძის ფიჭვნარის კაპანდიბის ტერიტორიაზე ჩატარებული археологиური გათხრებისა და შემთხვევითი აღმოჩენების შედეგად მოპოვებული ოქრომჭედლობის უნიკალური ნიმუშები, რომელთა ნაწილი ძველი წელთაღრიცხვის მეხუთე საუკუნეს მიეკუთვნება. Археологиური музеუმის реабилитация Сеуриатес Цаметелс დაიწყო სამუშაოებისათვის საჭირო თანხაჭერის მთავრობამ გამოყო, ასევე საქართველოს მუზეუმების ასოციაციამ შეიმუშავა პროექტი ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმის განვითარება, რომელიც იაპონიის მთავრობის მიერ გამოყოფილი გრანტის ფარგლებში დაფინანსდა. Экспозиция намдуват შეუწყოს ხელს ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმის შემდგომ განვითარებას. Ак გამოფენილი თითოეული ნივთი უნიკალურობით ხასიათდება და ხოლმე რეგიონისთვისაა დამახასიათებელი. Მისი დიდი ნაწილი უკვე შესული იყო სამეცნიერო მიმოქცევაში, მაგრამ მნიშვნელობა ამ შემთხვევაში დიდია სწორედ იმიტომ, რომ დღეიდან უკვე ჩვენი ფართო საზოგადოება ჩვენს მოქალაქეებს სტუმრებს, ექნება საშუალება მოინახულოს აღნიშნული ნივთები. სრულად იყო რომ გამოფენილიყო ის მართლაც უნიკალური ნივთები, რაც მუზეუმის ფონდებში იყო დაცული. Сара Цхабия гулисхов окрос накетобებს, რომლებიც მართლაც უაღრესად საინტერესოა და უაღრესად ორიგინალურია, როგორც მხატვრული, ასევე ისტორიულ-კულტურული თვალსაზრისით.